ჟურნალმა People მსოფლიოს ყველაზე ლამაზ ქალად 2016 წელს ჰოლივუდის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მსახიობი ჯენიფერ ენისტონი დაასახელა, რომელიც მანამდე ასევე 2004 წელს მოხვდა რეიტინგის სათავეში. Jennifer Aniston. ვინ არის მისთვის მისაბაძი ქალბატონი, რა თანხა სიხდის ყოველთვიურად მსახიობი მისი სილამაზისთვის და როგორია ჯენიფერ ენისტონის რჩევა ქალბატონებისთვის? სკოლის პერიოდში ცუდად ერკვეოდა მოდაში და მუდმივად ექსპერიმენტებს ატარებდა. როგორც მსახიობი აღნიშნავს, 80-იან წლებში ღამის კოშმარს გავდა, თუმცა 90-იან წლებში მასში, როდესაც საკმაოდ პოპულარული გახდა, საკუთარ გარეგნობაზეც დაიწყო ფიქრი და დღეს იდეალურად გამოიყურება. რეგულარულად ვარჯიშობს, სწორად იკვებება და აღნიშნავს, რომ სილამაზის შიგნიდან მოდის და ბუნებრიობა ყველაზე მთავარია. მისი სილამაზე კი ყოველთვიურად დაახლოებით $12,000 ჯდება. Jennifer Aniston. შეცვალეთ საკუთარი შეხედულებები ენისტონის განცხადებით ასაკთან ერთად სილამაზის აღქმაც იცვლება. როცა ფიქრობ რა არის ნამდვილი სილამაზე, ყოველთვის გლორია სტეინემს ვიხსენებ. ის 82 წლისაა და ყოველთვის კარგ ფორმაშია და ფანტასტიკურად გამოიყურება, აღნიშნავს ენისტონი. არერთ დაჯილდოების ცერემონიაზე დიდია საზოგადოების ინტერესი, თუ რა ჩაცმულობი წარსდგებიან ვარსკვლავები წითელ ხალიჩაზე, ვინ რომელი დიზაინერი სამოს მოირგებს და რამდენს გადაიხდის ამ ყველაფერში. შესაბამისად არც ჯენიფერ ენისტონია გამონაკლისი და მის ჩაცმულობას არერთი სტატია მიეძღვნა მოდის კრიტიკოსების მიერ. არის კრიტიკაც, თუმცა არის ისეთი კაბები, რომელმაც დიდი შთაბეჭდილება დატოვა და უფრო მეტიც, საუკეთესო დასახელდა ჰოლივუდის ვარსკვლავებს შორის. ჯენიფერ ენისტონის ღია კრემისფერი კაბა გამორჩეული აღმოჩნდა 2015 წლის ოსკარების დაჯილდოების ცერემონიალზე. მან ვერსაჩეს მოდის სახლზე გააკეთა არჩევანი და შედეგით კმაყოფილიც დარჩა. მის ვერაცხირებულ კაბებს შორის მოხვდა მისი საქორწილო კაბა, მაშინ როდესაც ბრედ პიტთან იქორწინა, კაბაში $50,000 გადაიხადა და ჰოლივუდის ყველაზე ძვირადღირებულ საქორწილო კაბებს შორის საპატიო ადგილიც დაიკავა. მიუხედავად იმისა, რომ მსახიობი $150 მილიონი მფლობელია, მის გარდერობში დაბლფასიან სამოსაც ნახავთ. თვლის, რომ ღირებულებას არ აქვს მნიშვნელობა და მთავარია როგორ გამოიყურები და როგორ მოირგებ. 47 წლის ასაკში უფრო კარგად გრძნობ თავს ვიდრე ადრე, ფიზიკურადაც უკეთ ვარ და ფსიქოლოგიურადაც. 20 წლის ასაკში საერთოდ არაფერი არ იცი ცხოვრებაზე, 30 წლის ჯერ კიდევ ცდილობ რაღაცეების გარკვევას, 40 წელს გადაცილებულმა კი უკვე ყველაფერი იცი და მშვიდად ხარ. ახალგაზრდობის შენარჩუნების საუკეთესო საშუალება კი ღიმილია, აღნიშნავს ჯენიფერ ენისტონი.